Горжаба телекомпания Рионы Сетершია გადაცემა თქვენი პარლამენტი სტუდიაში მუშაობ მე ანა კანაპლევა. კანონში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. კანონპროექტის თანახმად, აგრძლული მიმართულებიდან ოკუპირებულ ტერიტორიებზე შესვლა იწესს როგორც სისხლის სამართლებრივ, ასევე ადმინისტრაციულ სასჯელს. გარდა ამისა, საქართველოს მთავრობის განკარგულებით, აგრძლული მიმართულებიდან ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლის სპეციალური თანხმობა გაიცემა. ამ თემაზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან მოგიდგენთ ფრაქცია ქართული ოცნების წარმომადგენელს. თავდადს შვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს ბატონი ირაკლი სესიაშვილს, ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. ვესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. და მეორე სტუმარი არის ხონის მაジョრიტარი დეპუტატი, ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, ბატონი დავით ჭავჭანიძე, ბატონო დავით, მოგესალმებით. იოგეს ალმერეთ ჩვენი გადაცემის ფორმატის მიხედვით სტუმრებს ექნებათ 25 წამი შესავალი სიტყვისთვის და შეჯამებისთვის, ასევე 25 წამი პასუხებისთვის. აქვე იმას გეტყვით, რომ კითხები თავად დეპუტატების მიერ არის შედგენილი. ბატონო, სანამ კითხვებს გადაავალთ, შესავალი სიტყვით დაიწყოთ, ბატონო ირაკლე დაიწყოთ, გთხოვთ. ჩვენი ткиვილი არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია, რა თქმა უნდა, საფრთხეები ძალიან მაღალი არის. ამიტომ ჩვენი სურვილი არის რომ ყოველフェრი გავაკეთოთ რომ ეს კონფლიქტი მოავგვაროთ. ჩვენ გვესმის რომ რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ რუსეთთან გვჭირდება დიალოგი იმისათვის რომ ჩვენი პრობლემები მოავგვაროთ. მათ შორის პირდაპირ დიალოგი გვჭირდება აფხაზებთან და ოსეთთან, ვინაიდან ინციდენტები ჩვენი ძმები და სწორედ ურთერთ გაგებით უნდა მოავახერხოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების უზრუნველყოფა. დიდი მადლობა. ბატონ დავით გისმენთ. მოგესალმებით, ჩვენთვის გაუგებარი არის თუ რატო ხდება ამ კანონპროექტით გამარტივება აფხაზეთ და ცხინვალის ტერიტორიის, ანუ განმოკვეთასთან დაკავშირებული ზესამთავროს მოხსნა იმ შემთხვევაში, როდესაც თუ არ ვაღიარებთ ეს ჩვენი ტერიტორიები, სხვა საკითხია და სხვა ტერიტორიებზე ყველგან არის ზესამთავრობრივი პასუხგებლობა და ჩვენ რა ადმინისტრაციული პასუხგებლობა შემოგვაქვს. ამიტომ გასაგებია, რომ ასე ვაღიარებთ უკვე ოკუპირებულ ტერიტორიებს თუ არ ვაღიარებთ ამას უკვე ოკუპირებულ ტერიტორიებს. ახლა კითხვის დროა ბატონო ირაკლი თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა თუ საქართველოს საზღურის უკანონოდ გადმოკვეთისთვის საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს სისხლის სამართლის სასჯელს რატომ ამსუბუქებთ ამ სასჯელს ოკუპირებული ტერიტორიების მხრიდან უკანონოდ შემოსული პირებისთვის პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ რომ ჩვენ guard საზღურის ორი რეჟიმის კონტროლში ერთი რომელსაც ჩვენ ვაკონტროლებთ და მეორე სამწუხაროდ ჩვენ მას ვერ ვაკონტროლებთ რამდენადაც უცხო ქვეყნის მოქალაქეები შეიძლება არაინფორმირებულად გადაკვეთონ ოკუპირებულ ტერიტორიებსზე ჩვენი მიწაყალი თავისთავად ცხადია ჩვენ მათ ნამდვილად პასუხისგებლობა არ უნდა დავამძიმოთ მათზე არ უნდა გადავტეხოთ ჯოხი ამიტომ ვითვალისწინებთ რომ ერთი იყოს ადმინისტრაციული პასუხისგებლობა და შეგვიდგო უკვე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დიდი მადლობა ბატონ დავით როგორი შეაფასებთ ძინა ხელისუფლების მიერ კონფლიქტების მოგვარებისკენ გადადგმული ნაბიჯებს და რა შეცდომები იქნა დაშვებული თქვენი აზრით ა მე მინდა აღვნიშნო რომ ძნახილის ულება ყოველ ფასსაკეთებდა იმასაც ის რომ დროულად მოგვარდეს და მოგვარებული ყოველ საკითხი თავარინსის მიღწევა ის ის არის რომ ტელესკოპს აღიარებს და ერთხელაც ამოდამთ და ისვე საკითხი რომ ოკუპაცია განახორციელა რუსეთმა ჩვენ ტერიტორიებზე ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა იყო რომ ესაც ყოველადროს აცილებას ასდევდა ტელესკოპს ამასთან გავშილებთ ბატონო ირაკლი როგორ ასაბუთებთ იმას რომ აფხაზეთის რკინიგზის გახსნა საქართველოს ინტერესებს ემსახურება პირველ პროექტში უნდა ითქვას რომ ეს თემა ღია ღია არის და საზოგადოების განსჯას ექვემდებარება ჩვენ რა თქმა უნდა ვზომავთ შესაძამის რისკებს ამასაც როგორც დადებითი შეუარყოფითი მხარე დადებითი შეიძლება იმაში მდგომარეობდეს რომ ეკონომიკური უპირתერთობის თვალსაზრისით ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობა ჩვენი ტრანზიტული ასე ვთქვათ უპირატესობა გამოვიყენოთ მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს რისკები ამის გაზომვაში ვარ და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად ექსპერტებთან ერთად მივალთ შესაბამის დასკვნამდე. ბატონ დავით, თქვენს ოპონენტს საინტერესებს რამდენად საჭიროა კედიტინავიგებების გადადგმა სახალხო დიპლომატიის გაძლიერებისათვის. რა თქმა უნდა, მე თანხმები და ეს აუცილებელი არის, მაგრამ იმ ასე ვთქვა, იმ ფასად არაფ ჩვენი თavari მნიშვნელობა და ჩვენი თavari ამოცანა არის, რომ დროულად მოხდეს ჩვენი ტერიტორიების დაბრუნება და ამასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა იყოს მხარე ხელისუფლებებიდან. ათონა ირაკლი ძინა ხელისუფლების ძალისხმევით ძალისხმევით შეიცვალა საერთაშორისო საზოგადოების მიდგომა კონფლიქტებისადმი და მხარდაჭერა საქართველოსა და რუსეთი იქნა აღიარებული. რას ემსახურება აფხაზეთისა და ცხინვალის მარიონეტული ხელისუფლების თქვენ მიერ ყולם მხარეთ ცნობა. პიროლგი შეცრუა მხარეთ არავინს არ უღიარებია და верчер документы вер дамისახელებს სადაც აფხაზეთთან სამხედრო ცეთი მხარეთ არის მოხსენიებული ამიტომ მოსახლეობას ნუ შევიყვანთ შეცდომაში რაც შეეხება მათთან ურთიერთობას და დიალოგს მე ვფიქრობ რომ კონფლიქტი პირველ რიგში უნდა მოგვარდეს ჩვენ შორის ურთიერთობით რუსეთი რა თქმა უნდა ოკუპანტია მასთან საერთაშორისო სამართლის ენით უნდა ვილაპარაკოთ და საერთო ჯამში ვფიქრობ აი ამ გზით შევძლებს ჩვენი ინტერესების უზრუნველყოფას ბათონ დავით როგორია კონფლიქტების მოგვარების სტრატეგიის თქვენეული ხედვა? ყოველ შემთხვევაში მე ვთვლი რომ ყველა ნაბიჯი კიდევ ერთხელ მეურებ, უნდა იყოს გადადგმული მიმართულებით რომ დროულად მოხდეს ამის მოგვარება, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს ქართული ტერიტორიების ასე რა ვთქვა დაკარგვის ხარჯზე, ამიტომ ამას უნდა გამიზნული და სწორი გადადგმული ნაბიჯები, რომელიც იმედია ჩვენი ხელისუფლება ანუ ახალი ხელისუფლება განახორციელებს. დიდი მადლობა და ბოლოს შეიძლება შეაჯამოთ ეს თემა ბატონო ირაკლი ღისმენტე. მე ვხედავთ იმის არის ჩვენ ვართ პოლიტიკური ოპონენტები ჩვენი ყოველს ერთისატკივარია ოკუპირებული ტერიტორიები, ამიტომ ამ საკითხთან დაკავშირებით მე ვისურვებდი რომ ყოლა ერთად დავდგეთ. მე ვეღარ ვხედავ ას დაწყდასღაობა, სანამ საქართველოს მოკალაკი ბოლოს მოკალაკი იქნება ცოცხალი, რა თქونه ეს ტერიტორიები არ იქნება აღიარებული. დანარჩენი სტრატეგიასთან დაკავშირებით ჩვენი ხელიც ურვა ღია რომ მოსმინოთ ყველა პოზიციას და შეგჯერდეთ იმ სტრატეგიაზე რომელიც ქვეყანას გააერთიანებს და აღადგენ ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას. ბატონო დავით გისმენთ ჩვენ მიგვაჩნია რომ იმ დროს შესაძაც არაერთი პატიმარი არის საზღვის ჩვენი ტერიტორიაზე საზღვის გადაკვეთასთან დაკავშირებით დაგავებული ამ აფხაზეთსა და ცხინვალის რაციხეებში ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს საკითხი არ გამარტივდეს ასე და ცოტა ასე რომ ვთქვათ სხვა ტერიტორიებზე როგორიც არის ჩვენ ქვეყანაში ისე უნდა იყოს იმ დროს შესაძაც ეს არის საქართველოს ტერიტორია და ჩვენ ვცნობთ ამას საქართველოს ტერიტორია და თელის სოპრიოცულს ასე დიდი მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ იმისთვის რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე გემშნობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.